მეგობრებო, მე ვარ ელათივე და დღეს გასულით როგორ უნდა გავხდეთ იუთუბერი. და იუთუბის შესახებ ალბათ ჯერ იუთუბში რო შევდივართ, ალბათ ყველა მიცით. აი აქ რომ უნდა გავაკეთოთ. ანუ აქ უნდა დააჭირო და იმალი უნდა გავაკეთოთ. მაგრამ ალბათ ყველა მიცით და გასწავლეთ სხვა რამეებს. ანუ ახლა დავუშვათ კამერა გჭირდებათ და მიგრჩიოთ მობიზნეს. ანუ ის ხვებიც არის აი როგორიცაა დრო რეკორდერი ან ეიზი რეკორდერი, მაგრამ მე მაინც მობიზნენი ვირჩენია. და რა არის პრობლემა ახლა მობიზნში? ანუ გააჩნიეთ თქვენ Android ვერსიას, აი აქ უნდა ჩამოხვიდეთ და უნდა აჭიროთ About Phones და ნახავთ თქვენს ტელეფონის ვერსიას, Android versions. მე 442 და აი ამ ვერსიაზე არის შეუძლებელი რომ მობიზნით გადაიღო ვიდეოები ბუსერ მოდის გარეშე, რომელსაც ჭირდება კომპიუტერი. მაგრამ აი ერთი ისეთი რაღაცა არის API Kingroot-ი შეგიძლიათ ყველა იმიდან გამოიწეროთ YouTube-ში კი არა და Google-ში უნდა ჩაწეროთ უბრალოდ Kingroot download და შეგიძლიათ მე გადმოიწეროთ მე მობიზნს გახსნით და მე გეტყვით რომ ანუ Kingroot დაუკავშირეთ მობიზნსო და Elos უნდა დააჭიროთ. მაგას რომ დააჭერთ, მე შეგიძლიათ შეუულებრო გადაიღოთ ვიდეოები. მე გჭირდებათ ლოგო. მაგის არის პიქსელები საჭირო, რომელიც აი აქ მაქვს. აი აქ. და აი როგორ კეთდება, ანუ. წინაზე გავაკეთე ეს, მაგრამ ეს არ არის კაი, ანუ როგორი არის, ანუ აქ ხო გავაკეთებთ ამას. აი 3D საერთოდ, ანუ ბევრი 3D არის. ანუ ხელოვნურ რაღაცას არის აქ, ანუ მიმი და რა ვიცი. ანუ აქ პირველ რიგში რომ დაწეროთ თქვენი YouTube სახელი, უნდა დააჭიროთ ამას, მერე ამას, მერე ამას და მერე უნდა ჩაწეროთ თქვენი ახლის სახელი. დავუშვათ, ანუ ახლის სახელი შევწერთ თვითონ. ელათი და მერე ესე დაწერთ. შემდეგ შეგიძლიათ გაადიდოთ, რაც საჭირო არის. აუ. ანუ აი ესე და ეს უნდა გაადიდოთ იმაში, ზომაში. და ხელს გინდათ იქ დადებს მე. მე ანუ თვითონ გადაკეთება არის და გააჩერებთ სადაც გინდათ. ეს ანუ შეგიძლიათ დახატოთ და მსგავსი რაღაცები, მაგრამ მე არ მინდა. აი ფერი, რაც მომწონს. იგიჩვენოთ აი color-ში კი არა, gradient-ში შეხვიდეთ. ანუ შეგიძლიათ color-ში გადაგხვიდეთ, მაგრამ ეს უფრო ცუდი არის ვიდრე gradient-ი, იმიტომ რომ აქ უფრო მაგარი რაღაცები აი როგორც ხედავთ. ასევე შეგიძლიათ თქვენი გააკეთოთ. აი როგორი ხდება. ანუ რამე ფერს აირჩევ და მე უნდა გადაწიო ასე და ნახავ როგორი ამოვა. და აი დავუშვათ ესეთი. იყოს და აქედან ანუ კიდე უნდა დააჭიროთ ამას რომ ფერი გავუკეთოთ. აი gradient-ში არის კაი ფერები, აი ესეთი რაღაცა, ან ესეთი გამშვენება, აი ესეთი იყოს. მე შეგიძლიათ სინათლის აუწიოთ რაღაც გირშევთ, იმიტომ რომ უკეთესად ჩანს. ესე არ ჩანს კაი. შეიძლება ცოტა ყვითელში გადავიდეს, მაგრამ აი ესე მირჩენია მე რომ იყოს. ეს სხვა ვაფშე ფერებია. აი ესე იყოს. და სულ ეს არის აი ამისთვის. შემდეგ რას აკეთებთ? ანუ ამას უნდა დააჭიროთ და აწვევით ამას save to galleries. შემდეგ ამას შეინახავთ YouTube-ში და შეგიძლიათ რომ ანუ გადაიტანოთ იქ. და აი თვითონ ლოგო როგორ უნდა გააკეთოთ. შედიხართ აქ. როგორ უნდა დაადოთ. თქვენ channels ასე აჭერთ. და შემდეგ უნდა დააჭიროთ settings. იმიტომ რომ ადრე აქედან იცვლებოდა, მაგრამ აქედან აღარ იცვლება. შემდეგ უნდა დააჭიროთ აი ამას და help და feedbacks. შემდეგ უნდა დაიცადე ჯერ რა მოვარდეს. თუნდაც უნდა ჩავწეროთ.
აი ამორდა describe issue ანუ პრობლემა დაასახელეთო და თქვენ უნდა დაწეროთ manage your channel icon. აი ამ მომიგდო მე უკვე იმიტომ რომ გაკეთებული მაქვს და უნდა დააწვეთ აი ასეც ფაილი 8 ხატია და არა ისეც 8 ხატია გამადიდებელი შუშა. აი ეს დააწვევით ამას და აი ამას დააწვევით Google account settings just once და გადაგიყვანთ აქ about me-ში და დააჭერთ თქვენს იმას რა ქვია ლოგოს. შემდეგ აი ესენი მქონდა მე სხვა არხიც მქონდა მე მაშინ ნუ ახლაც მაგ შეიძლება გადახვიდეთ და დოკუმენტში შედიხართ შემდეგ ამოგიგდებთ ამებს ნუ ჩვენ ეს არ გვინდა upload photo documents და აუф სხვა შევდივარ ნუ არ არის ფოტო ახლა გეუბნება შეიძლება ეს წავყენოთ upload photo camera აუ რა უნდა ამას მე მგონი მე რო გაკეთებული მაქვს მაგიტო არ მაკეთებინებს ხო მგონი მაგიტო არ მაკეთებინებს ანუ აქედან შეგიძლიათ გააკეთოთ დაადოთ რამე აი დავშვით ეს ახლა მოვარდება ეს დააწვევით და ესეთი გამოვა. მე იმის ჩემ ლოგოს დავაყენებ, იმიტომ რომ მაგას მირჩევნია. ამას და ეს არის რა სულ ლოგოს დაყენებაზე. და დანარჩენი კიდე ადვილი არის. სხვა არაფერი გაქვს პრინციპში გასაკეთებელი, მე მარტო ვიდეოები უნდა გადაიღო. და გემშვიდობებით.